გამარჯობა. Აგროსიახლეები ახალ სეზონს იწყებს. დღეიდან სასოფლო-სამეურნეო ტენდენციებს და ყველაფერს, რაც აგროწარმოებას, სოფლებს, რეგიონების ცხოვრებას ეხება, მე ჟურნალისტი ბელა გელაშვილი გაგაცნობთ. ჩემი მხრივ გვპირდებით, რომ არ მოგაკლებთ საინტერესო და საჭირო თემებს ყოველდღიურობაში, რომ გამოგადგეთ. Ვეცდები ადვოკატირებაც გაგიწიოთ, დაგეხმაროთ თქვენი საჭიროებებისა და პრობლემების შესახებ, ხმა მივაწვდინოთ პასუხისმგებელ და გადაწყვეტილებების მიმღებ პირებს. აგროგარემოს და აგროსიახლეების გუნდი მუშაობს ყველასთვის, თუმცა განსაკუთრებულად მათთვის, ვინც სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართულებითაა დაინტერესებული. დღევანდელ გადაცემაში გთავაზობთ. Რეგიონების უმეტესობაში რკინიგზა თითქმის მთლიანად ამორტიზებულია, რაც ფერმერებს აგრონაწარმის რეალიზებაში აფერხებთ. Რა როლი აქვს რკინიგზას რეგიონების ეკონომიკაში, აგროწარმოებასა და აგროტურიზმში? ექსპერტებს ხელისუფლებასთან სარკინიგზო პოლიტიკასთან დაკავშირებით შენიშვნები და რეკომენდაციები აქვთ. Ქართული თაფლის უნიკალურობას და ექსკლუზიურობას, ქართული დედაფუტკრის უნიკალურობა და ექსკლუზიურობა განაპირობებს, რომლის სერტიფიცირებაზე ახლა ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს. Რას მისცემს ეს ქვეყანას და დაეხმარება თუ არა თაფლის ინდუსტრიას ზრდაში? Ქართველი მეფუტკრეების მოლოდინები აგროსიახლეებში. Ყვავილი ყველაზე ლამაზი, სურნელოვანი და სასიამოვნო საჩუქარია. Მისი ჩუქები ცხოვრის ბევრი რამის უსიტყვოდ თქმა შეგვიძლია. Რას ამბობენ თაიგულები და რა უნდა ვიცოდეთ ყვავილების შეძენისას? Ფლორისტების რჩევები. Მარტივი მისახვედრია, რამხელა პრობლემა იქმნება გლეხს ან ფერმერს, რომელმაც მოსავალი მოიწია, თუმცა მისი გასაყიდად ტრანსპორტირება უჭირს. Ამ დროს რკინიგზა ყველაზე კომფორტული იაფი და სუფთა გადაადგილების შესაძლებლობაა, რომელსაც დღეს ფერმერები ვერ იყენებენ. Ჩვენი მომზადებული რეპორტაჟიდან შეიტყობთ, რა როლი აქვს რკინიგზას აგრარული ლოგისტიკის და სოფლების ეკონომიკური გამოცოცხლების საკითხში. Transportis specialistebis mtkitsebit khelisuflebis pirveli rigis amotsana mosakhleobis mobilobis zrda unda iqos regionebshi. Soflebis administratsiul tsentrebtan adaptatsiashi upiratesoba rkinigzas unda mienichos. Professional rkinigzelta klubis prezidenti David Gochava gvimtkitseps rom rkinigzit mgzavroba glekhs produktsiis realizatsias gauadvileps და იაფიც დაუჯდება. Შესაბამისად, ეს აგრარულ ბაზარზე ქართული ნაწარმის ფასის დაწევასაც გამოიწვევს, რაც მაღალი ინფლაციის პირობებში განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია. კინიგზა არის ადამიანების გადაადგილების ყველაზე იაფი, სწრაფი, მოხერხებული, კომფორტული საშუალება. Ამიტომ როცა ვთქვათ მაგალითად კახეთის განშტოება, რომელიც ფაქტობრივად უფუნქციოდ არის დღეს, მის აღდგენას, მის მოდერნიზაციას, თანამედროვე რკინიგზის შექმნას აი ამ ხაზზე ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ჩემი აზრით. Კახელი გლეხი, რომელიც ჩრომობს თავის მამულში, თავის ნაკვეთზე და მას უნდა თავისი ჭირნახული რა შეიძლება ადვილად, მოხერხებულად და იაფად ჩამოიტანოს დედაქალაქში. Ეს შეუწყობს ხელს სოფლის მეურნეობის პროდუქციის გაიაფებას ქალაქში. ჩვენთვისაც კარგი იქნება. Ახალი გლეხისთვისაც კარგი იქნება და საერთოდ ქვეყნისთვისაც კარგი იქნება. კინიგზა არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო, კომფორტული, სწრაფი გადაადგილების საშუალება. Სად, რომელ რეგიონში რისი წარმოების პოტენციალია და რა ტიპის ბიზნესის წამოწყებაა უფრო მომგებიანი, ამის შესახებ კვლევა ხელისუფლებას უკვე აქვს. Თუმცა ხელისუფლების ყურადღების მიღმა ნებსით თუ უნებლიეთ დარჩენილია სატრანსპორტო უზრუნველყოფის საკითხი, არადა ბიზნესში ლოგისტიკა ერთ-ერთი წამყვანი რგოლია და ყველა მსხვილ საწარმოსთან აუცილებელია მისადაგება სარკინიგზო ხაზების. Logistikis experti Paata Tsagareishvili gvixnis rom dges sakartvelos rkinigzas 12 ganshtoeba gaachnia da mati absoluturi umravlesoba tsamgebiania. Amitom Tsagareishvilis mtkitsebit regionebtan mqari sarkinigzo kavshiri erti mkhriv gazrdis satsarmoebis momgebianobas, meore mkhriv rkinigzis shemosavlebs, romelits bolo tslebia stabilurat tsamgebiani sakhmtsipo kompaniaa. Რკინიგზის სატარიფო პოლიტიკით, როდესაც განშტოებებზეა საუბარი, იქ სატარიფო მდგენელი ბევრად მეტია, ვიდრე ძირითად სატრანზიტო მიმართულებებთან შედარებით. გამომდინარე იქიდან, რომ აი ასეთ ლიან დაგებზე ვაგონის დატვირთვა ნაკლებია და ნაკლები ტვირთვის გადაზიდვა ხდება. ამიტომ უკვე წინა პლანზე მოდის ინფრასტრუქტურის აღდგენა, შესაბამისი ისეთი ინფრასტრუქტურის დონის მიღწევა, რომ შესაძლებელი იყოს უკვე სრული დატვირთვის მოძრავი შემადგენლობის გადატანა.
Tu ce pro partet șevhedaut, aia mi martuleba, zgrezdrobit, sakartuoskin, zis, tormeti, ganștoi bagașnia, da, absolutul atruela, camgebienia. Am întors, regiunea ta, aric aușiris, da, sa transportul aușiris, uznuho, paez, aramarto, kinixis, prioritetul i-am oceana unaihos, aramet, mi-mi mașina, zogat, sahem, cipoebrivi, mi martuleba, unaihos, ca un din arechi, dar nu, zusti, da, ca aușireba, aia infrastructurul, sarkinixo, ganștoi, bibisa, e sikneba, logos, aia am sat armoebis, mungebianobis twist, uzunul copeli gonizie, aseve, kin existui, șemosarulebis, uzunul copit, alianții, gadat mulim, nabici. Mașin roția sa cartolos declarire buliaxrom, apire psihos logisticuri exagioredini, auțile belie șeiknas logisticuri centre bi regione psida, a kin exist ganștoebis, misedagebis, auțile bloba, ertiora dizrdeba. Amortize bulir kin exist agdgena solidur tanha saciroeps, pata cagareșul saxun capio hedua, rogur șeidz leba. Guardes, sarkinigzo khazebis infrastrukturis aghdgenis dapinasebis problema. Ismis kitva, vin unda moaghtinos aya amatuim ganshtoebis infrastrukturis ganakhleba renovatsia. Es aris qvelaze mishnonovani sakitri. Ratko unda ak utskhovori gamotsdilebats arseobs da chven shegvizlie es gamotsdilebats gaviziarot, rodesats khteba kerdzo da sajaro partnerobis ragas forma dgeba es aprobirebuli da absolutuad miigebulia, tundas ai iseti regionisatvis, rogoris kakhetis mimartuleba da ak tria moșnilia, sarkinigzo mimartuleba da, aiam perimedze, zanem ravali aris iseti ghinis sacarmoebi tundas romlebis orientirebuli arian khurznis chabarebaze, gadamushaebaze, amave dros turistuli segmentits aris ak partot gavtselebuli, shesazlebelia moxtes partneroba ai am obiektebis mplobelebtan da shesazlebelia rom moxtes kinigzis mati kharjit renovatsia es gamoqene bulia tundas ucrainași zalem partot aris gamoqene bulis rodisas didi sacarmoebis migma titon sacarmoebi ashenemen da shemdgom eksploatatsias utsoven aset kinigzis ganshtoebes kinigzis ganvitarebas moqveba kholme sarkinigzo khazis gasrev arsebuli uzrave khonebis gadzvereba adamianis strafat chamodis soplis rayonidan khalakshi magalitad pedagogi vtkvat sadgats sopelshi zalian strafat chamova da mokherkhebulad zugdichi kakvitats chaatarebs dabrundeba ukan tu Londoni dan profesor și uzuie tavi suplat ceasul Parisi da lecții chat areba da ucan da brune da tavi suja și șem de tavi supa lidruiz gat areba ratomar da șe ezlos es cartel mokalakis. Regione pșir, kinigzis auțile blobaze sau brisas arunda da goavit desrom. Kinigzit mgzauroba turist epși metat popularul iada iz da stimuli reps agroturism. Tarat mtavaria, gand urtaus sa avt omobilo modraubas, și am ci reps gamona bulks. Subta haereki, მრთელი ცხოვრების ერთ-ერთი აუცილებელი კომპონენტია და ბიოწარმოებისთვისაც აუცილებლობას წარმოადგენს. Ქართული ფუტკრის უნიკალურობაზე არ მხოლოდ ჩვენ ჩვენგანს ხსმენია, მათ საერთაშორისო ჯილდოებიც აქვთ. Იმისთვის რომ ეს უნიკალური სახეობა შევინარჩუნოთ და საექსპორტო პოტენციალიც გაჩნდეს, მთავარი როლი დედა ფუტკარს აქვს. Cartulii de dăputcris certificirebaze mușauba mimdinare obsrat sa cartulos da echmareba gahtes unicaluri tu isebe bismkone cartulii putcris oficialuri, legaluri mimzodebeli globalur bazrebze. Rabene pitep smoutans esi ahle taplis industrias vnahot cuensi ujeti. Me putcrete asociații Euri taplis ahlșis dam putnebeli lexo nasuașuili, zlebia tapsat armoebs da argatic nops cartulii de dăputcris unicalur tu isebe bs. Im probleme psat რაც მისი სერტიფიცირების არარსებობის გამო იქმნება. ნასოაშვილის ინფორმაციით დედა ფუტკრის ექსპორტი საქართველოდან საჯიშედ სხვადასხვა ქვეყანაში ახლაც ხდება, თუმცა კონტრაბანდულად სერტიფიცირების არარსებობის გამო. სხვათა შორის ეს ნიშა ჩვენს ქვეყანას საბჭოთა პერიოდში ეჭირა, როცა ის დედა საჯიშე ფუტკრით ამარაგებდა არა მხოლოდ საბჭოთა ქვეყნებს, არამედ მსოფლიოს, საფრანგეთს, იტალიას, ამერიკას. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაიშალა ყველა ეს კლევიტი ცენტრები, იყო ხუთი კლევიტი ცენტრი და აქ ერთადერთია დარჩენილი საქართველოში მუხურის კლევიტი ცენტრი, სადაც დღესაც მიმდინარეობს ქართული ფუტკრის დედების გამოყვანა, მაგრამ მცირე რაოდენობით
ეს არის ძალიან პერსპექტიული დარგი საქართველოსთვის, ქართველი მეფუტკრეებისთვის, რადგანაც საკმაოდ მაღალი ფასი აქვს ფუტკრის დედას და საკმაოდ მოთხოვნადია. არალეგალურად გაყავთ კონტრაბანდული გზით. ძირითადად, რაც გადის დიდი ნაწილი გადის თურქეთში, ათასობით დედა ფუტკარი გადის თურქეთში, ესეც კონტრაბანდული გზით გადის. ჩამოდიან ევროპიდან, ევროპელები და ვინც იცის წლების წინ, და ვისაც მიღებული აქვს საფრანგეთში, მაგალითად იტალიაში კომუნისტების დროს საქართველოდან დედა ფუტკარი, იმათ იციან, რომ ეს რა არის და ამისთვის ჩამოდიან და მიღებენ. დაახლოებით აი ასეთ ყუთში დაახლოებით ეტევა 40-50-60 დედა. და რაც 20 ევროს ფარგლებში მერყეობს ფასი. რაც საკმაოდ მაღალი ფასია და მოკლედ ძალიან სარფიანია ქართველი მეფუტკრეებისთვის სამომავლოდ ეს თემა, რომ ოფიციალურად გავიდეს. იმის გამო, რომ საქართველოდან დედაფუტკრის გადინება ინტენსიურად, მალულად დოკუმენტაციის გარეშე ხდება, გაჩნდა კითხვა, სანამ სერტიფიკატს მიიღებს, რამდენადაა შესაძლებელი მისი თვისებების და წარმომავლობის გაყალბება. თუმცა ჩვენმა რესპონდენტმა დაგვამშვიდა და გვითხრა, რომ ეს გამორიცხულია. ვერ გააყალბებენ, იმიტომ რომ ის არის ვიზუალურად მუქი ფერის. მაგალითად, რაც უფრო აღმოსავლეთში მოვდივართ, უფრო და უფრო ყვითელი ფერის ფუტკარი, უფრო ირანის მხრიდან შემოსულ ყვითელი ფერის კუდი აქვს ფუტკარს. რაც უფრო იქით დასავლეთ საქართველოს სამეგრელოსკენ მივდივართ, მუხურისკენ, იქ უფრო რუხი მეგრული ენდემური ჯიშია და ის უკვე სხვა გამოირჩევა სხვა ყველანაირი ფუტკრისგან. ორი აქედანაც რომ ჩავიდეს, არიან სპეციალისტები დღეს ევროპაში, რომლებიც ზუსტად გეტყვიან, რომელია ქართული ხაზის, მაგრამ ამის დადგენა არ გვაქვს, ამისი ხელში დასაჭერი საბუთი არ გვაქვს, რითიც გავაკეთებთ ექსპორტს. ქართული მთის რუხი ფუტკარი საუკეთესო და უკონკურენტოა მსოფლიოში. ის ბევრად სჯობნის მსოფლიოს დანარჩენი ქვეყნების ფუტკრის ჯიშებს თავისი თვინიერებით, შრომის მოყვარეობით, ნექტრის ძიებისა და ხალიანობის ეფექტიანად გამოყენებით, ცვილის მაღალი მწარმოებლურობით, ზომიერი ნაყრიანობით, ზამთრის საკვების ეკონომიურად ხარჯვით, ბუდის აქტიურად დაცვით, ზამთარგამძლეობის უნარით, იმუნიტეტით, მაღალ პროდუქტიულობით და სხვა უნიკალური თვისებით, რომელთაც იგი მსოფლიოში ფუტკრის უნიკალურ ჯიშადაა აღიარებული. მეფუტკრეთა საერთაშორისო კონკურსებზე ქართული ფუტკარი სამჯერაა დაჯილდოებული ოქროს მედლით. მეფუტკრეთა ასოციაციის ინფორმაციით, საქართველოში 5000-მდე მეფუტკრეა. ქვეყანა წლიურად ჯამში 2000-მდე ტონა თაფლს აწარმოებს. თუ ვინმესთვის სურნელოვანი ლამაზი ფერადი საჩუქრის გაკეთება გსურთ, ყვავილები საუკეთესო არჩევანია. თან ესაა საუკეთესო საშუალება თაიგულთან ერთად ადრესატს უსიტყვოდ უთხრათ სათქმელი. მაგალითად, თუ საწინააღმდეგო სქესისთვის სიყვარულის ახსნა გინდათ, წითელი ხავერდოვანი ვარდი საუკეთესო საშუალებაა. კიდევ რა უნდა გავითვალისწინოთ ყვავილების შერჩევისას, ამაზე თქვენთვის აგრორჩევების მოცემა ფლორისტებს უთხოვეთ. მოდი ერთად გავიგოთ, რას ამბობენ ყვავილები, თაიგულები და როგორ უნდა მოვიქცეთ, რომ მოჭრილმა ყვავილმა ჩვენს ლარნაკში რა შეიძლება დიდხანს გაძლოს. პირველ რიგში, როდესაც თაიგულის შეძენა გვინდა, ექცევა ყველაზე დიდი ყურადღება მომხმარებლის თვალიდან ვიზუალს, თუ როგორი ვიზუალის არის ყვავილი და აუცილებლად პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ყვავილის მდგომარეობა, რა მდგომარეობაში თითოეული ფოთოლი, ასევე ღერო, ანუ ღეროზე ეტყობა ყვავილი რამდენი ხნის არის, რამდენი ხანი იდგა წყალში, ნამდვილ, ანუ ჯანსაღ ღეროს, აი ამ ადგილზე, ეს არის თეთრი და უმუქდება, თუ კარგ პირობებში ხდება ამ ყვავილის მოვლა, ამ შემთხვევაში უკვე ჩვეულებრივად, როგორც ეს ახალი სახეა, ისეთი სახე ექნება. პირველ რიგში ეს უნდა გავითვალისწინოთ და ამით მივხვდებით, თუ რამდენად ახალია ყვავილი. ასევე შეიძლება, ეს ზოგადად შეიძლება, ასევე ვისაუბროთ კონკრეტულად ვარდებზე. ვარდს აქვს რამდენიმე სახეობა, ასევე ერთი არის ჩვეულებრივი სტანდარტული ვარდი და ასევე სპრეი ვარდები. სტანდარტული ვარდებისთვის, რაც მთავარია, პირველ რიგში უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ რამდენად ახალია. ახალ ვარდს ხვდებით იმით, რომ ან ვარდის ფურცელი დროთა განმავლობაში იკუჭება ბუნებრივად. ხშირად ხდება ხოლმე ყვავილების მაღაზიებში, რომ ვარდის გადარჩევა ხდება, ანუ ფურცლების მოშორება.
Este falsă cine a văzut zilele martie viara, și a dorit să se prob atarac, ocorida, grzeli, aristuiton, hera, tuiton, mihuda, vitra, mesuca, kadar ceulia. Masaux pere bis mihadui, dat virtua. Alăzit tendențiulia gaurțale bule, arist iteli verdi, iteli verdi asociate basi cu arultan, irtgule bastan, dar și era de misacarela de mine și ciucnien halme. Tetri verdi upro. Aris მეგობრობის, ერთგულების ნიშანი და თითქმის ხდება ხოლმე მეგობრებისთვის გაგზავნა ამ თაიგულის. Ასევე არის მაგალითად ლურჯი ფერის ვარდი, პირველი სიყვარულის ნიშანია და ისეთი დანიშნულებები აქვს სხვადასხვა ვარდებს. Მოდით ვისაუბროთ ახლა ქრიზანთემებზე. Ქრიზანთემები არის რამდენიმე სახის, ძალიან ბევრი სახეობა აქვს და ფერით შესაბამისად. Crizantemepi, ai masat tauisi dat virtua, ai magalitat tetri peris crizantema aris dobis simbolo, holoc uiteli peris crizantema aris opro dat virtua, zvelin dobista, megobrobis gahlebista, zgausi dat virtua piaus. Asta va romvisa oprot liliaza, liliaris, urtiertobis, gahlebis. Da, ai scăuși danișnule pisaris. Magram ucșoetși, magalitet Americașii, Lilia Sarciuknian, pe o lăbriu adamiană, simitor, masa cu stătăm zime dat vârtoa. Gajini ar iasă nașo cirdeba, trend visra, nu arien pe urmă ochmale vlebi modisrum, șau vărți, ciuknia sa corel adamiană, psta, șo lăbriu. Rogorț esmis, tuitan, ochmale vals. La ce e heba, cu avulăpis, mă ulăstan dacă au șirabur ceabăps, pirul rikși, cu avul sunt de cam ucșoalot scad, ყოველ მეორე დღეს რომ დითხანს გაძლოს და ჯობია უმჯობესია სახლის პირობებშიც რომ დამდგარი ოთახის ტემპერატურის წყალი იყოს, იმიტომ რომ ის შესაძლებლობას აძლევს ღეროს რომ ადაპტაცია განიცადოს და უცებ მოხდეს ცვლილება დიდი ტემპერატურის წყლის ტემპერატურის. Ეს უფრო გაუხარგცლებს ყვავილს, რომ შეინარჩუნოს თავისი პირვანდელი და ახალი სახე. Არსებობს გავრცელებული მოსაზრება, რომ უმატებენ ყვავილს შაქარს ან მინერალურ წყალს ან რაიმე მსგავს საშუალებას, მაგრამ ეს უბრალოდ მითია, იმიტომ რომ უმჯობესია, რომ დამდგარი წყალი გამოუცხოთ ყოველ მეორე დღეს. Am droistis agrosia chlebi dasrulebulia. Și octobit ertmanet ertic uri șemdec, manamde că ce ne gade ce mis naho și gizliat agrogare motivis mautrabel talian si steuri regionului mautrabel biseteri, tagreto web guardze agrogare moji da Facebook guardze agrogare motivi. Pe elit tkoengan ugogavșir, snahuandis.